გამარჯობა ნინო, გისმენთ, შემიძლია დახმარება. გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ. ეს დაიცით, ეს რა ხდება, ეს შევარდნაძის რო დაბრუნდა? საიდან გვეკავშირდებით? ტიბაანიდან. რა ხდება? 1 საათი რო გადახდა დავაგვიანოთ, აფხოჭინებენ და ეზოში გვივარდებიან მანქანითა და ბოძებზე დარბიან ჩასაჭრელად და 4 საათია რომ დენი არ არის და მაფიურები რო ჩამოდნენ და ყველაფერი რო გვიყროლდება, რაშია საქმე? ტიბაანი სად არის, ბატონო? ტიბაანი სად არის? დიახ. ფიჩხი მოგირთან ეგემან დეგე? მე მეკითხები, ტიბაანი სად არისო? დიახ, რაიონი. სიღნაღის რაიონის სოფელი ტიბაანი. უნდა ის არ უნდა გქონდეს რუკა, რომ მომხმარებელიო გირეკავს, ნახო, ტიბაანი სად არის? რუკები არ გვაქვს სამწუხაროდ, რაიონით ვეკითხებით აბონენტებს, იმიტომ რომ სოფელების მიხედვით ესე ზუსტად არ. ენერგო პრო კი არ არის, ეგ არის დადუნება პრო, ენერგო პრო სხვა რამე არის, ეგ არის დადუნება პრო. და შევარდნაძე ამოვიდა საფლავიდან, 4-5 საათია ყველაფერი გამაირთო და ერთი წუთი რო გადახდა რო აგვიანებ, მოდიან და სახლებში გვიცვიდებიან მანქანებითა და ლამით არ დაგოპატიმრონ. ალო. მარტო თქვენთან არ არის თუ მთლიანად ტიბაანია გათიშული? მთლიანი გათიშულია და ჩამოდნა მაციურები და ვიღუპებით და ისა და ისა და ეხლა ტნორში რო ჩავალ და გოჩა თავგასწებულო გამოიყო და თავ რო ვარტყმეინებ ასფალტზე არა, მერე პიკაპები მოვლენ და დამიჭერენ. და აი ეს ქვეყანა გაქვს და ეს ენერგო პრო არის და ენერგო პრო კი არა, დადუნება პრო არის მეთქი, გაიგეთ? თუ დამელოდებით, ბატონო, გაგირკვევთ, რატომ არის გათიშული. ხო, აბა გელოდები და გაარკვი, აბა რა ხდება დროზე, მიდი, აბა გელოდები, გელოდები და ეხლა ჩავალ სულ თავი უნდა ვარტყმეინო ერთმანეთზე. სტოლბებზე კარგად არბიან კოქტებით, რომ დენი ჩაუჭრან ხალხსა და. ხო. ნაგვის ღორები ეგენი, იქსაღორები. სტოლბის ღორები ეგენი. ხო. თან ვერც რო გასუქებულები ღიტები გადმოუყრიათ, ვერც სტოლბაზე ასულან, ვერც ჩამოსულან, მარტო ჭამენ, წადი, ხაჭლამა, ხინკალი.